თეკლამ მოვიდა წეღან და დამეფარა პლედი. როგორც წესი, ამ დროს ვრეკავ ხოლმე დედაჩემთან, ვიღებ ონლაინ კონსულტაციას და ვიწყებ მკურნალობას. ახლაც ასე მოვიქეცი. წამლები უკვე მიღებული მაქვს და იმედია უკეთესად ვიქნები. თუმცა დედაჩემთან რომ დავრეკე სხვათა შორის, რომ აი ესე მჭირს მეთქი და სიმპტომები მოვუყევი. პირველი კითხვა ის კი არ იყო, რომ რაღაც უფრო სიღრმისეულად გამოეკითხა პაციენტისთვის ექიმია თვითონ. რა მდგომარეობა ჰქონდა. პირველ რიგში მკითხა, ვაიმე დედა ბავშვებს ვინ მიხედავსო? ნუტელა არ მოკიდო. ბავშვებს ვინ მიხედავსო? ვინ მიხედავს და დედა. რომელიც იმის მიუხედავად რომ ავად არის, მაინც არ აქვს ავადმყოფობის უფლება. ამასობაში სანდრომ დრო იხელთა, ნუთელას ქილა მოიპარა და ახლა მიდის გადანაწილების პროცესი. დე ხო იცი რომ არ შეიძლება ეგრე? აი ასე ხდება, როცა დედა მისავათებულია.